გამარჯვებულს შეხვდება საქართველოს. თუ კვიზზე დამთანხმდები, შეიძლება აი ეს საიდუმლო საჩუქარი საქართველოს უნივერსიტეტისგან შენი გახდეს. რა სიტყვი? თანახმობა. მაშინ აირჩიე რიგის ნომერი. მე-6. 9 7. მესამე ნომერი. 8. 5. 4, 2, 1. წესები მარტივია. პასუხი დასწრებაზეა, მაგრამ არასწორი პასუხის შემთხვევაში შეჯიბს ეთიშებით. პირველი შეკითხვა: რომელია ორ ფეხზე მორბენალი ყველაზე სწრაფი ცხოველი? სირაქლემა. მეორე შეკითხვა: რომელია ყველაზე იშვიათი სისხლის ჯგუფი? მეოთხე დადების. მეოთხე უარყოფითი. მესამე შეკითხვა: რომელია ყველაზე დიდი ორგანო? კანი. მეოთხე კითხვა: რა ქვია ორგანიზმს, რომელსაც შეუძლია საკუთარი საკვების გამომუშავება? ავტოტროფი. ოჩას. მეხუთე კითხვა: რომელია ყველაზე დიდი შინაგანი ორგანო? კვიცვი. კი. მეექვსე კითხვა: რომელია ყველაზე სწრაფად ზრდადი მცენარე? კოკო. არა. მეშვიდე კითხვა: ადამიანის ტვინის რომელი ნაწილი აკონტროლებს წონასწორობას და კოორდინაციას? შუამდე. დარჩა მხოლოდ ორი მონაწილე. თქვენი აზრით რა არის პრიზი? ავიგოთ. მაშინ გაგიმხელთ და გეტყვით, რომ გამარჯვებულს შეხვდება ლეპტოპი საქართველოს. ყველა შეკითხვა: რომელი ორგანოს კუნთები მოძრაობს ყველაზე სწრაფად? გული. არასწორია. ნუ თვალი. თვალი. აი ეს შენ დამსახურებული ლეპტოპი. დიდი მადლობა საქართველოს უნივერსიტეტს.